მოგესალმებით. ვაკურთხოთ ენა, საქართველო, ჩვენი მიწა-წყალი, დიდება უფალს. მადლობა ღმერთო, ჩვენი სახელით, ჩვენი კაცობით, ჩვენი ზნეობით, ჩვენი სინდისით, რომ ალამაზებ სამყაროს. მადლობა მზეო სითბოსთვის, მადლობა მთვარეო იდუმალ შიშს, შენსას მადლობა. მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლო ფერისთვის, გარჩევა იცი ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. მადლობა დედა მიწავ, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე. მადლობა დედა მიწავ, მადლობა წყალო, მადლობა ცეცხლო, მადლობა ქარო, მადლობა მთვარეო, მადლობა მზეო, ნინო მადლობა. ღმერთო მადლობა. ვთქვათ ფსალმუნი პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე და ანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ამინ. მესამე ფსალმუნი. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არა არს ცხოვრებაი. მათი ღმრთისა მიერ, ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა უფლისა მიმართ ღაღავთ ყავ და შეესმა ჩვენი თით წმინდით. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე რამე თუ უფალი მწე არც არა შეგვეშინოს ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემოგვიცვეს. აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო. ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს. ამაო, ტკბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ უფალო. უფლისა არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არც კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წრომითა შენითა გვამხილებ ღმერთო, გვაპატიე. ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განგვკურნე ღმერთო, ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენნი და სული ჩვენი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც ღმერთო, იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობასა შენისა ღმერთო, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერი სულთქუმითა ჩვენითა დავბანოთ მარად ღამეს ხედარი ჩვენი, სრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალფოთ, განრისხდა გულის წყრომითა თვალი, განგვფრთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენით ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი ამინ. რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეისყნარა, სხვენოდნენ და შეწვრთნოდნენ ყოველნი მტერნი ჩვენნი, მართლუქუნ იქცეთ და რცხვენოდნენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და მრავალ ჯამი. ფსალმუნი მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ ხარ სახელსა შენსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, თოვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინ იგი ზედა ქმნულ სახელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშ ფერხთა. ცხოვარი და ზროხაი, ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი, ველისანი ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მა ზღვათასა, ღმერთო, ღმერთო ჩვენო, საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ, ვიდრემდის ღმერთო, გარე მიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და. მოიხილე, შეგესიმენ ჩვენი, ღმერთო, ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმა მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, მადლობა ღმერთო. იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, ძალითა შენითა, უგალობდეთ უფალსა, კეთილისმყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისა მაღლისასა. ამინ. ლოცვა მეთოთხმეტე. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე ყოველი უკეთური, ხოლო მოშიშთა ღმერთსა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას, მარად ჟანს. ლოცვა 16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისა, კაცისა შენისა, მოხედენ ვედრებასა, ყურად იღე ლოცვისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩვენი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილე სიწრფუებაი, გამოსცადე, გამოსცადე გული, განიხილე ღამე, გამოგვაბკურვე ღმერთო და არ იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა ღმერთო, რაითა არა შეგვიფკუმენ სლვანი ჩვენი ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ღმერთო, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მღვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დაგვიცე უფალო, ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უღრთო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და სმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს დაც ესე რა მოგვიცვეს, თვალი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა. და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებიან რაი ფარულთა. აღდექ ღმერთო, უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უღრთოთაგან სახვილითა შენითა. ხვამლი იყოს მტკიცებად შენდა। მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა უფლისა, გამძღედ გამოჩინებისა დიდებისა შენისა ღმერთო, ღმერთო, მადლობა უფალო. ვთქვათ ლოცვა 22. ხვამლი იყვეს მტკიცებად. ჩვენი ჭეშმარიტებისა ღმერთო, ღმერთო, უფალი არს წემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს ადგილსა მწვანვილსა დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზასა სიმართლისათა სახელისა შენისა. ვიდოდი დღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის გვცეს. გამზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა. განაპოხე ზეთითა თავი და სასუმელმან შენმან დააგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო თანამავალ არს ჩვენთან და ხვამლი ჩვენთან. ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრება სახლსა ღმრთისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. ლოცვა 24 სადიდებლად უფლისა. შენდამი ღმერთო აღვიღე სული ჩემი, ღმერთო ჩემო გესავ შენ. ნუ მრცხვენებიენ მარად ჟამს, ნუცა გვეცინიან მტერნი ჩვენი და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ, არ არცხვენეს, რცხვენოდენ მათ, რომელნი უსჯულოებენ ცუდად ბოროტად, გზანი შენნი ღმერთო გვაუწყენ და ალაგნი შენი გვასწავლე. გვიძეღუ ჭეშმარიტებითა შენითა და გვასწავლე რამე თუ შენ ხარ ღმერთი მაცხოვარი ჩვენი და შენ დაგითმეთ ცხოვრება მარად დღე. მოიხსენე მოწყალებითა შენითაი უფალო და წყალობანი შენი რამე თუ საუკუნითგან არიან ცოდვათა სიჭაბუკისა და უმეცრებისა ჩვენისა ნუ მოიხსენებ. წყალობითა შენითა მოგვიხსენე სიტკბუებისა შენისა ღმერთო, რამე თუ ტკბილ და წრფელ არს უფალი, ამისთვის სჯულიერ ყვნეს ცოდვილნი გზასა. უძღუეს მშვიდთა სასჯელსა შინა, ასწავლნეს მშვიდთა გზანი მისნი, ყოველნი გზანი უფლისანი, წყალობა და ჭეშმარიტება მათთვის, რომელნი გამოეძიებენ აღთქმათა მისთა და წამებათა მისთა, სახელისა შენისათვის ღმერთო, გვილხინე ცოდვისა ჩვენისა რამე თუ მრავალ არს, ვინ არს კაცი, რომელსა ეშინის ღმრთისა. ჟულიერ ყოს იგი გზასა მას, რომელისას თნდა. სულ მან მისმან კეთილთა შინა განუსვენოს და ნათესავ მან მისმან დაიმკვიდროს ქვეყანაი. ძალ არს უფალი მოშიშთა მისთა და ჟჯული თვისი აუწყოს მათ. თვალნი ჩვენი მარადის უფლისა მიმართ, რამე თუ მან განარინეს მახესა ფერხნი ჩვენი, მოიხილე ჩვენ ზედა და შეგვიწყალე ღმერთო, რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახა გვარი, ჭირნი გულისა ჩვენისანი განმრავლდეს, ურვათა ჩვენთაგან გამოგვიყვანე. იხილე სიმდაბლე ჩვენი და შრომაი ჩვენი და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი, იხილენ მტერნი ჩვენი, რამე თუ განმრავლდეთ და სიძულვილით ამაოდ მოგვიძულეს ჩვენ. იცევ სული ჩვენი და გვიხსენ და ნუ გვცხვენებინ, რამე თუ გესავთ შენ. უმანკონი და წრფელნი შემოგვეყვნეს, რამე თუ დაგითმეთ შენ, ღმერთო, იხსენ უფალო, ივერია საქართველო ყოველთაგან ჭირთა მისთა. ამინ. გვისაჯე 25 ლოცვა, გვისაჯე უფალო, რამე თუ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდეთ და უფალსა ვესევთ, რაითა არა მოუძლურდეთ. გამოგვცადე ღმერთო და განგვცადე, გამოაბკურვენ თირკმელნი ჩვენნი და გული ჩვენნი. რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩვენთა არს და სათნო ვეყავ ჭეშმარიტებასა შენსა. არა დავჯეთ კრებულსა თანა ამაოებისასა და უსჯულოთა თანა არა შევიდეთ. მოვიძულეთ კრებული უკეთურთაი და უღვთოთა თანა არა დავჯდეთ. დავიბანეთ უბრალოებით ხელნი ჩვენი და გარე მოვადგეთ საკურთხეველსა შენსა, ღმერთო, ღმერთო. სმენად ჩვენ და ხმაი ქებისა შენისაი და მითხრობად ყოველი საკვირველებაი. ღმერთო, უფალო, შევიყუარე შვენიერებაი სახლისა შენისაი და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი, ნუ წარწყმეთ უღრთოთა თანა სულსა ჩვენსა შეგვიწყალე და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩვენსა, რომელთა ხელნი უსჯულოებით არიან. მარჯვენე მათი აღივსო ქრთამითა, ხოლო ჩვენ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდეთ, გვიხსენ ღმერთო, გვიწყალე უფალო, ფეხნი ჩვენი დადგა სიწრფუებაში, ეკლესიასა შინა გვაკურთხე ღმერთო, ხვამლსა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამი. ლოცვა 32. იხარებდით მართალნი ღმრთისა მიერ და წრფელთა შვენის ქებაი. აღუარებდით ღმერთსა ბობღნითა და 10 ძალითა საფსალმუნისაითა უგალობდეთ მას, აქებდეთ უფალსა ქებითა, ახლითა, კეთილად უგალობდეთ მას ღაღადებითა, რამეთუ წრფელ არს სიტყვაი ღმრთისაი და ყოველნი საქმენნი მისნი სარწმუნოებით ჭეშმარიტებით არიან. უყვარს წყალობაი და მჟავრი ღმერთსა და წყალობითა უფლისათა სავსე არს ქვეყანაი. სიტყვათა უფლისაითა ცანი დაემტკიცნეს და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათი შეჰკრებს. იგი ვითარცა თხიერსა წყალთა ზღვასათა და დასხამს საუნჯეთა შინა უფსკრულთა. ეშინოდნენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნენ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი, რამეთუ მან თქვა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნენ. უფალმან განაქარღვნის ზრახვანი წარმართანი და შეურაცხყვნის გული სიტყვანი ერთანი და შეურაცხყვნის ზრახვანი მთავართანი, ხოლო ზრახვაი ღმრთისაი მარადჟამს ჰგიეს და გული სიტყვანი გულისა მისისანი თესლითი თესლამდე ნეტარ არს ნათესავი, რომლისა არს უფალი ღმერთი მათი ერი, რომელ გამოირჩია სამკვიდრებლა თვისა. ზეცით მოხედნა უფალმან და იხილნა ყოველნი ძენი კაცთანი გამზადებული სამკვიდრებელი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმან გულისხმა ყვნის ყოველნი საქმენი მათნი. არა ცხოვნდეს მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერეს სიმრავლითა ძალითა მისითა ტყუინ ცხენი განრინებად და დიდითა ძალითა თვისითა არა განერეს. აჰა, ესე რა თვალნი უფლისანი მოშიშ და მისთა ზედა და რომელნი ესვენ წყალობასა ღმრთისასა. ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათთა და გამოზრდად მათთა სიყმილისა მადლობა ღმერთო. ხოლო სულმან ჩვენმან დაუთმენ უფალსა, რამეთუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა, რამეთუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვიდით. იყავნ ღმერთო წყალობაი შენი ჩვენზე და იყავნ ღმერთო წყალობაი შენი ჩვენზე და ვითარცა ჩვენ გესავთ შენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ლოცვა 3-3. ვაკურთხოთ ღმერთი ყოველსა ჟამსა, კურთხეულ ხარ უფალო ყოველსა ჟამსა. მარადის ქებაი შენი პირსა ჩვენსა. უფლისა მიერ იქოს სული ჩვენი გვაკურთხე ხვამსა ზედა ღმერთო, ეს მოდის შვიდთა და იხარებდნენ. განადიდეთ ღმერთი ჩვენთანა და აღვამაღლოთ სახელი მისთანა. გამოვიძიეთ უფალი და ისმინა ჩვენი და ყოველთა ჭირთა ჩვენთაგან გვიხსნა ჩვენ. მოვედით მისა და გავნათლდეთ და პირსა ჩვენსა არ არც ხვენეს. ამან გლახაკმა ხმაყო ეძია უფალი გლახაკმან და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი და იბანაკებს ანგელოზი ღმრთისაი გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს მათ. განიცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არც ღმერთი, ნეტარ არც კაცი, რომელი ესავს მას. გეშინოდენ ღმრთისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არა არს ნაკლულევანებაი მოშიშთა მისთა. დიდარნი დაგლახაკნეს და შეემშია, ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა, არა ნაკლულევან იქმნენ ყოვლისაგან კეთილსა. მოვედით შვილნო, შვილნო, ისმინე ჩვენი შიში ღმრთისაი მიიღეთ ჩვენგან, ვინ არს კაცს, რომელსა ჰნება ცხოვრებაი და უყუარან ხილვად დღენი კეთილნი? დააცხრე ენაი შენი ღმერთო ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვან ზაკვასა. მოიქეს ბოროტისაგან და ქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდევდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ძვრისათა მოსპოლვად ქვეყანით სახსენებელი მათი ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათთაგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემუსრულთა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი ღმერთმან, ღმერთმან. დაიცნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთიცა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რომელთა ზულდეს მართალი უსჯულოებენ. იხსენ ღმერთო სული ჩვენთა და არა ცოდონ ყოველნი რომელნი ესვენ მას ხვამსა მტკიცებად. ამინ. ვთქვათ გოდება მთავრობაზე, ლოცვა 51 მესვეურებზე. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერებო უსჯულოებასა მარადღე მთავრობა,. სიცრუესას რახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვა დაქცევისაი და ენაი მზაკვარი ხვამლი არ მტკიცეთ თქვენდა. ამისთვის უფალმა დაგამხოთ სრულიად აღგფხურას და განგხადოთ თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაი. ამინ. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მათზე მთავრობაზე ზედა იცინოდიან და თქვან. აჰა, ესე რა, რომელნა არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდნენ ისინი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისა და განძლიერდნენ ისინი ამაოებითა, ჭუჭყითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა, ვესავ ჩვენ წყალობასა ღმრთისასა მარად ჟამს, მტკიცებად ხვამლსა. გაღიაროთ შენ ღმერთო, რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. ალილუია. ვთქვათ ლოცვა 50 მტკიცებად. გვიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩვენი, უფროის გამბანე უსჯულოებისა ჩვენსა და ცოდვათა ჩვენთა გაგვწმინდე, რამე თუ უსჯულოებაი ჩვენი უწყით და ცოდვაი წინაშე ჩვენსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდეთ და ბოროტი შენ წინაშე არს, რაითა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლო ჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა გშვა დედამან ჩვენმან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინო და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამოგვიცხადენ. ღმერთო, გვასხურე უსუპითა და გაგვწმინდე, განბანე და უფროის თოვლისა განვსპეტაკნეთ. გვასმინე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩვენთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩვენი ახოცენ. გული წმინდაი დავბადე ჩვენთანა ღმერთო და სული წრფელი განგვიახლე გვამსა ჩვენსა. ნუ განგვაგდებ პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიიღებ ჩვენგან. მოგვე ჩვენ სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დაგვამტკიცე. გვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღრთონი შენ და მოიქცნე. გვიხსენ სისხლთაგან ღმერთო ცხოვრებისა ჩვენისაო, იხარებდეს ენაი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩვენი აღუნე და პირი ჩვენი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ. უკუე თუმცა გენება მსხვერპლი შემცა გვეწირა, არამედ საკვერთხი არა გვდდეს. მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხ-ყოს. კეთილი უყავ ღმერთო ნებითა შენითა სიონსა, დაღაშენე ზღუდენი ივერიისანი. მაშინ გვდნდეს მსხვერპლი სიმართლისაი შესაწირავი და ყოველდასა წველი. მაშინ შეწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. ლოცვა 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდიდგან ქვეყანისაით შენ და ღაღად მოწყინებასა გულისა ჩვენისა. კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიზღოდე ღმერთო და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარაჯამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარაჯამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა მარაჯამს ღმერთსა და მიხსნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ლოცვა 6-6. ღმერთო გვიწყალე ღმერთო და გვაკურთხე, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვარებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ლოცვა 9-9. ღაღადებდით ღმერთსა ყოველნი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი.. და ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა აღსა არებითა და ეზოთა მისთა გალობითა. აღუვარებდით მას და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისა. რამე თუ ტკბილ არს ღმერთი და მარად ჟამს არს წყალობა იმისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. ამინ. ლოცვა 1 3 130 1 3 0. უფალო, არა ამაღლდა გული ჩემი, არცა განსხრებოდეს თვალნი, არა ვიდოდე მდიდართა თანა, არცა უსაკვირველსთა ჩვენთა თანა, არამედ დავიმდაბლე თავი, ხოლო აღვიმაღლე სული ჩემი, ვიქმენ ვითარცა ყრმაი, განყენებული ზძისაგან დედისა თვისისა, რაითამცა მოაგე ესე სულსა ჩვენსა ესევდინ. ივერია უფალსა აია ხვამლო ამიერითგან და მარად ჟამს. ამინ. ლოცვა 1 1 6. უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და ვაქებდეთ ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისა იგიეს მარად ჟამს. ამინ. ლოცვა 1 3 3. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი შვილნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა, ღამეს აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა, გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. ამინ. ლოცვა 1 3 5. აღუვარებდით ღმერთსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა ღმერთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალილუია. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდი მხოლოდმან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ნათელი დიდი მხოლოდმან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამესა, რამე თუ მარად ჟამს არს. წყალობა იმისი. ალილუია. რომელმან დასცა მტერი პირმშო ითურთ თვისით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი და გამოიყვანა აია შორის მათსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, ხელითა მტკიცითა და მკლავითა მაღლითა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. რომელმან განაპო ზღვა მეწამული ორად, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი და განიყვანა ერი შორის მისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი და შთასთხია ფარაო და ძალი მისი ზღვასა მას მეწამულსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. რომელმან განიყვანა ერი თვისი უდაბნოდ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რომელმან დასნა მეფენი დიდიდნი, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი და მოსწყდნა მეფენი ძლიერნი, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. და მისცა ქვეყანაი მათი აია სამკვიდრებლად, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, ხვამლსა ზედა. სამკვიდრებლად ერისა თვისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ ღმერთმა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. ალილუია. და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი, რომელმან მოსცი საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. აღუარებდით უფალსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობა იმისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალჟამიე. ზესთა ბრძოლისა ჩვენისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითასა შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსწირავთ, ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენნი, არამედ ვითაცა გაქვს ძლიერება უბრძოლველი, ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ შენ, კურთხეულო, გიხაროდენ ზალო. უძლო. ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო, დედაო, ქრისტე ღმრთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენი ხვამლსა ზედა. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნენ მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არ ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისა. ყოვლად დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად აღგიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეო ხარ მარადის სულთა ჩვენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიე. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არა ჰქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღმრთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა, არა გული გითქმუდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმუდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა, არცა მონისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქმუდეს ადამიანო, არა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ლოცვა ბოლო 1 5 0. ვაქებდეთ ღმერთსა წმინდათა შორის მისთა. ვაქებდეთ მას სამყაროითა ძალისა მისისაითა, ვაქებდით მას ძლიერებითა მისითა, ვაქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, ვაქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, ვაქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, ვაქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა,. ვაქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, ვაქებდით მას წინწილითა კეთილი ხმითა, ვაქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა. ალილუია. მეგობრებო, ძმებო, დებო, ღმერთმა გაგვაერთიანოს უანგაროდ. ანგარების გარეშე არამზადები არ გვჭირდებიან. ყველა ფული ამაოა ამ ქვეყანაზე. შეგვეწიე უფალო და გვაცხოვნე და შეგვიწყალე, შეგვივედრე. ყველა ჩვენი დანაშაული გვაპატიე და ჩვენ გაგვწმინდე ყველა ბოროტისაგან მარხვაში და ლოცვაში და შენ წმინდა სახელის დიდებაში უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მამაო ჩვენო, რომელისა ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ ძმებო და დებო. შევეცადოთ თავდაბლობით ვიცხოვროთ, მადლით, სიკეთით, სიყვარულით, თორე არ გამოვა ისე არაფერი შეგვჭამს ეშმაკი, შეჭმულები არა ვარ და გაფუჭებულები და გათახსირებულები არა ვარ. გვიყენია კერპად უზნეობა, ჩათლახობა, მაიმუნობა, საქმე ვიყვეთ ასე. ღმერთმა მოგვიყვანოს გონზე, ამიტომ ყველას მოგიწოდებთ. უფრო სწორად უფალო შენ გთხოვ, ისე გვანახე უბედურება, როგორც მე მანახე, რომ ერი გაგვაერთიანო ღმერთო და ვიცი რომ გაგვაერთიანებ ღმერთო და მადლობა შენ უფალო ამისთვის. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს კაცებო. ჩვენი შვილები, ჩვენი ბავშვები არის ცოდვა. ხო უყურებთ რა დღეში გვყავს ერი? გაპარტახებული ხალხი დაგვრჩა. უფლის სახელით უნდა გავერთიანდეთ და ღმერთმა გაგვაერთიანოს, ღმერთმა. ღმერთმა გაგვაერთიანოს. ყოველ დღე ვართ ჩვენ ქუთაისში უფლის წყალობით და ღმერთმა გაგვაერთიანო, გზაკვალი არ აგერევა თუ მოინდომებთ. ვისაც გინდათ სინდისი, ნამუსი, ენა, მამული, სარწმუნოება, ანგარების გარეშე მილიონებით ვერ გავაკეთებთ ჩვენ ვერაფერს. უმანკოებით კი. ეს გაითვალისწინეთ ყველა. ასეთი ამბებია. ეს ჯვრები, რომელიც ეხლა იყო აქ, ვისაც მოგინდებათ, შეგიძლიათ რომ თქვენ სახელზედაც აქ ეს ჯვრები გამზადდეს. ეს არის ავტოზავოდის ბოლოში. ცხონებული ამბროსი. მღვდელი. აქ არის ეს ყველა ჯვრები. ზავოდის ბოლოში არის ქუთაისში. თუ მოგინდებათ შეგიძლიათ მოხვიდეთ და აქ მამამისი არის დარჩენილი და ხედავს აქაურობას. ტაძარიც არის და ყველაფერი არის. შეგიძლია მოხვიდეთ და ეს ჯვრები ძალიან ბევრი ჯვრებია. აქ მე ნაწილი დაგანახეთ თქვენ ახლა. შეგიძლია მოხვიდეთ და მოილოცოთ ეს ადგილი, ძალიან კარგი მადლიანი ადგილია და მამა ამბროსი ძალიან კარგი მადლიანი ახალგაზრდა მღვდელი იყო. ესეთი ამბებია. კარგით, აბა ხვამლი კიდე გვეფარა, მაგრამ ძალიან კარგი.. ხო გამოგვიჩნდა მაინც დიდება უფალს, დროების მებოძადებო, შეგვეწვიოს უფალი მამაზე სული წმინდა დროებით.